ეს იყო უმშვენიერესი ქალბატონებისა და უმამაცესი რაინდების სამყარო. დროს ავსა კეთილშობილური იდეალებით, აბრეშუმის კაბების შრიალით, ჯიშიანი ბედაურებით, რომანტიკითა და ღირსებით. ხანა, რომელიც მხოლოდ ოცნებებსა და მოგონებებში დარჩა. მეცხრამეტე საუკუნის საქართველო შეუძლებელია წარმოიდგინო ეკატერინე ჭავჭავაძის გარეშე. სადაც არის პოეზია, რომანტიკა, მშვენიერება, იქ აუცილებლად არის ეკატერინე ჭავჭავაძეც. მიუხედავად იმისა, მოსწონს თუ არა მისი მოღვაწეობა ამა თუ იმ ჩვენგანს, მიგვაჩნია თუ არა ის ლამაზ ქალად და ფასეულ ადამიანად. ეკატერინე ჭავჭავაძე ყველა ჩვენგანისთვის მაინც არის საქართველოს რომანტიკული სულის მუზა და სიმბოლო. თუმცა მისი რეალური ცხოვრება საკმაოდ შორს იყო რომანტიკისგან. და მაინც, რა ვიცით ჩვენ მის შესახებ? გარდა იმისა, რომ ის იყო ალექსანდრე ჭავჭავაძის ქალიშვილი, სამეგრელოს დედოფალი და ნიკოლოზ ბარათაშვილის მუზა. რა თვისებებმა განაპირობა, რომ სწორედ ეკატერინე მეცხრამეტე საუკუნის ყველაზე თვალსაჩინო, კაშკაშა და გამორჩეულ ქალბატონად წარმოჩინდა ამ ეპოქის მანდილოსან და უბრწყინვალეს დასში, სადაც მისი უფროსი და უმშვენიერესი ნინოც ბრწყინავდა და რომელიც თანამედროვეთა აზრით სილამაზითა თუ სათნოებით ეკატერინეზე გაცილებით აღმატებული იყო. ეკატერინე ჭავჭავაძე ზუსტად 200 წლის წინ, 1816 წლის 19 მარტს დაიბადა. იგი ალექსანდრე ჭავჭავაძის მეორე შვილი იყო. გოგონას ალექსანდრეს ნათლიის, დედოფალ ეკატერინე მეორის სახელი დაარქვეს და ამ სახელმა თითქოს მისი მომავალიც განსაზღვრა. ეკატერინე ჭავჭავაძე დედოფლად დაიბადა, საქართველოში უკანასკნელ გვირგვინოსან დედოფლად. იმ ადამიანთა ჩანაწერებში, ვისაც ეკატერინეს ბავშვობა ახსოვს, ვკითხულობთ მოგონებებს მასზე და საოცარია, რომ მას ყველა დედოფლად იხსენიებს, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ის სულ ბავშვი იყო. მაგალითად, ნიკოლოზ მურავევი პატარა ეკატერინეზე თავის დღიურში წერს: არისტოკრატული მისწრაფებები ჭავჭავაძის უმცროს ასულს თავიდანვე ეტყობა. მე მას ხუმრობით პრინცესას ვეძახი და დედოფლობას ვუწინას წარმეტყველებ. პრასკოვია ახვერდოვა კი, რომლის სახლის ფლიგელში, სოლოლაკში, ჭავჭავაძეების ოჯახი ცხოვრობდა და რომლის შინაურ პანსიონშიც ნინო და ეკატერინე სწავლობდნენ, წერდა: პატარა კატინა ჭავჭავაძე ძალიან გამჭრიახი და ძალიან ფიცხია. ასე მოქცევის უფლებას თავს მხოლოდ დედოფლები აძლევენ. ნინო ჭავჭავაძე უმცროსთას პატარაობიდანვე კატინა დედოფალს ეძახდა. გრიგოლ ორბელიანიც ერთ წერილში ეკატერინეს დედას, სალომე ორბელიანს წერს: დიდად მომენატრათ, დაო სალომე, თქვენი ლაზათიანი საღამოები, თქვენი ოჯახის სიდარბა იშლე და პატარა ცელკ დედოფალ ეკატერინას თქმული ლექსები ბალღურის ტიტინა ენითა. ალექსანდრე ჭავჭავაძის ქალიშვილები ბავშვობიდანვე საუკეთესო განათლებას იღებდნენ. თავად ალექსანდრე, რომელიც თავისი ეპოქის ერთ-ერთ უგანათლებულეს ადამიანად ითვლებოდა, შვილებს ევროპული არისტოკრატული ოჯახების კვალობაზე ზრდიდა. მისი მეუღლე სალომე ორბელიანი კი ტრადიციული ქართველი მანდილოსნის იდეალური განსახიერება გახლდათ. მას არასდროს ჩაუცობს ქართული კაბის გარდა სხვა სამოსი და თვით მეფის ნათლის სასახლეშიც გამართულ მეჯლისზე ჯიხტი კოპით დამშვენებული მიდიოდა. ალექსანდრე ჭავჭავაძე და სალომე ორბელიანი ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებული წყვილი იყო. ეკატერინეს, ნინოს და საერთოდ ჭავჭავაძეების ოჯახის და მთელი იმ ეპოქის შინაგანი ბუნება და სურნელი წინანდლის ჭავჭავაძეების მამულში ყველაზე მეტად იგრძნობა. დღეს პოეტის სახლ-მუზეუმი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის არაჩვეულებრივ ნიმუშს წარმოადგენს და განსაკუთრებით საინტერესოა იმდენად, რამდენადაც ეგრეთ წოდებული ავთენტური მუზეუმების ტიპს განეკუთვნება. აქ მისულს გიჩნდება გრძნობა, რომ ექსპოზიციაზე კი არ იმყოფები, არამედ სტუმრად ხარ ოჯახში. ამ არაჩვეულებრივ მამულში გაიარა ეკატერინეს თითქმის მთელმა ბავშვობა.
ეს ნივთები, რომელიც ახლა სამუზეუმო დარბაზებს ამშვენებს, მისი ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი ნაწილი იყო. მაგალითად, პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის ეს ვიტრაჟული ფიგურა, რომელიც ალექსანდრე ჭავჭავაძემ საფრანგეთიდან მაშინ ჩამოიტანა, როდესაც ბარკლაი დე ტოლის ადიუტანტი იყო და ნაპოლეონის არმიის წინააღმდეგ იბრძოდა. ან მაგალითად ეს ულამაზესი პანი, რომელიც ეკატერინემ და ნინომ ერთად შეკმნეს. უფრო სწორად კი, ნინომ მოქარგა, ეკატერინემ მხოლოდ ფერების შერჩევაზე გამოხატა თავისი აზრი. რადგან სიმართლე რომ ითქვას, ხელსაქმე განსაკუთრებულად არც არასდროს უყვარდა და არც ეხერხებოდა. სამაგიეროდ პატარაობიდანვე ძალიან უყვარდა კითხვა. სიამოვნებით კითხულობდა მისი ასაკის სხვა გოგონებისათვის, ნაკლებად გასაგებდა საინტერესო ძველთაძველ ქართულ ხელნაწერებს. რუსულ, ფრანგულ და გერმანულ ლიტერატურას ორიგინალში. არამარტო კითხულობდა, არამედ თარგმნიდა კიდეც. ცოტა მოგვიანებით, 1822 წლის შეთქმულების შემდეგ, გადასახლებაში მყოფ გრიგოლ ორბელიანს, მანანე ორბელიანი მისწერს. წინანდელში ვატარებს ზაფხულს. ნინო და ეკატერინე კარამზინის საბრალო ლიზას კითხულობენ. კატინა მითარგმნის და ასე ვატარებთ დროს. პოეზიას ეკატერინესთვის მთელი ცხოვრება განსაკუთრებული ადგილი ეკავა. ზეპირატიცო და მამამისის ყველა ლექსი და დიდი გრძნობით კითხულობდა. ალექსანდრესაც ძალიან უყვარდა ქალიშვილის მოსმენა. გრიგოლ ორბელიანიც თავის ახალ ლექსებს თითქმის ყოველთვის ეკატერინეს დედას, სალომეს მიერთმებდა ხოლმე პირველს და ეკატერინეც დიდი სიხარულით კითხულობდა. თავადაც ხშირად წერდა ხოლმე გრიგოლს წერილებს, ახალი ლექსების თხოვნით. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც წინანდალში იყო და ხანდახან მოწყენილობა დარევდა ხელს. ერთ-ერთ ასეთ წერილში ვკითხულობთ: შენი ჭირიმე გრიგოლ წიგნი მომწერე, შენებულად ლაზათიანი, და თუ რა მქონდეს რაიმე ახალი ნათქვამი, შენი ნათქვამი ლექსი გამომიგზავნე. ისე მომწყინდა სოფელში ცხოვრება, სიცოცხლე აღარ არის, უგემურად ვარ, ნუ დაგვივიწყებ ჩვენ საცოდავ საფლელებს. ამ წერილის პასუხად გრიგოლ ორბელიანი ეკატერინეს წერს: ჩემო დაო, საყვარელო კეკელა ქალო. ეს წერილი შემდეგ ეკატერინესადმი მიძღვნილი ცნობილი ლექსით გრძელდება: წინანდლის ვარდო, სულითა ტრედო, გულითა წმინდა ვით მთისა წყარო, ვითა ცისკარი ხარ მოცინარი, რომე მხილველის გული ახარო. წინანდლის ვარდი გრიგოლ ორბელიანის მიერ 13 წლის ეკატერინესადმი მიძღვნილი ეს ეპიტეტი მთელი ცხოვრების განმავლობაში გაჰყვა ეკატერინეს. გრიგოლ ორბელიანი ღრმა სიბერემდე უკვე დედოფალ ეკატერინესადმი მიწერილ თითქმის ყველა წერილს ასე იწყებდა: წინანდლის ვარდო, სახით ცისკარო, სულითა ტრედო, უგანათლებულოსო კნეინა, ოცხელეო ხელმწიფეო, დაო ეკატერინა. თუმცა თავისი ეპოქის არაერთი მამაკაცისგან განსხვავებით, გრიგოლ ორბელიანი არასოდეს ყოფილა შეყვარებული ეკატერინეზე. ყველათვის ცნობილი იყო, რომ იგი მუდამ ნინო ჭავჭავაძეს ეტრფოდა. მრავალრიცხოვან წერილთაგან, რომელსაც გრიგოლ ორბელიანი ჭავჭავაძეების ოჯახში გზავნიდა, გვინდა ერთ-ერთი მათგანი წაგიკითხოთ. სალომე ორბელიანისადმი მოწერილი, რიგიდან: 5 ივლისს ვიჯექ მარტო და დაფიქრებით გავყურებდი ბანჯარას. ამ დროს მოვიდა ჩემი ადიუტანტი და მომიტანა ორი პაკეტი. ერთი ჩემი ძმისა და ერთი კი ვერ ვიცან. ვაი ჩემს გამოსულელებას, რომ ნინოს ხელი ვერ ვიცან. მაგრამ როგორ მოვიგონებდი ამ ბედნიერებას? სიხარულით დავაცხებინე მომღერალ სალდათებს და საღამომდის ვიღრიალე. ეს პატარა ეპიზოდი მგონი უფრო გულწრფელად გამოხატავს გრიგოლ ორბელიანის დამოკიდებულებას ნინო ჭავჭავაძისადმი, ვიდრე გრძელი სამიჯნურო ბარათები, რომელიც მუხამბაზის ავტორს თავისი საოცნებო ნინოსთვის არასდროს მიუწერია. გრიგოლ ორბელიანის ნინოსადმი ტრფობა ყველასთვის ცნობილი იყო, მათ შორის ნინოსთვისაც. მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ულამაზესმა და უნატიფესი სულის ქალბატონმა მოახერხა მთელი ცხოვრების განმავლობაში ისეთი ურთიერთობა შეენარჩუნებინა გრიგოლ ორბელიანთან, რომ ძალიან ახლო მეგობარიც ყოფილიყო და მისი გრძნობებისთვის შეურაცხყოფა არასდროს მიეყენებინა. ნინო ჭავჭავაძე ხომ ყველასგან გამორჩეული იყო. ჩემი ანგელოზი, ჩემი მფარველი ანგელოზი, ასე ეძახდა ეკატერინე ნინოს ბავშვობიდანვე,
როდესაც 16 წლის ნინო გრიბოედოვს გაყვა ცოლად, ეკატერინე 13 წლის იყო. ჩვენამდე თითქმის არ მოუღწევია ცნობებს იმის შესახებ, თუ როგორი ურთიერთობა ჰქონდა ეკატერინეს სიძესთან. ან კი რა ურთიერთობა უნდა ჰქონოდა, გრიბოედოვმა წესიერად ვერც კი მოასწრო მათი ოჯახის წევრი გამხდარიყო. ქორწინებიდან რამდენიმე თვეში თავრიში მოკლეს. ულამაზესი ნინო ჭავჭავაძე დაქვრივდა და ჭავჭავაძეების ოჯახშიც ყველაფერი ერთბაშად შეიცვალა. შეიცვალა ეკატერინეც. იგი საყვარელ დას გვერდიდან არ სწილდებოდა. გლოვიარი ნინოს თბილისიდან წინანდალში გაყვა. აქ ულამაზეს ქვრივს ყველაფერი თავის უიღბლო სიყვარულს ახსენებდა. ჭავჭავაძეების მშვენიერი ბაღის სიყვარულის ლაბირინთი, სადაც გრიბოედოვთან ერთად ხელჩაკიდებული სეირნობდა. მის კაბინეტში ეს სავარძლებიც, სადაც გრიბოედოვთან ერთად იჯდა და სიყვარულის სავარძელი დაარქვეს. და მის პირად ინსტრუმენტზე დადებული გრიბოედოვის ხელნაწერი ვალსი, რომელსაც ასე არაჩვეულებრივად ასრულებდა როიალზე ეკატერინე. მოგვიანებით უკვე საკმაოდ ხანში შესულიდა. კარგახნის დაქვრივებული ეკატერინე თავის მეგობარს მანანა ორბელიანს მისწერს. თავის გული და თავის სიცოცხლე ჩემმა ნინომ გრიბოედოვს შესწირა. მისი გული მის გარდაცვალებამდე ბევრად ადრე მთაწმინდაზე დაიმარხა. ჩემი ნინო ანგელოზი იყო და სიმართლეს გეტყვი მანანა, სხვაგვარად რომ მოქცეულიყო, ვერც გავიგებდი და ვერც დავიჯერებდი. ასეთი სიყვარული ცხოვრებაში ერთხელ მოდის და ნინოს ქვრივი კი არა მიჯნური ერქვა. ქვრივები მე და შენ ვიყავით მანანა, მაგრამ მე ჩემი შვილების ერთგულებამ, ჩემი სამთავროს ერთგულებამ შემიკრა ხელფეხი, შემბოჭა და დამატყვევა. შენ იცი ჩემო მანანა, დავითი ღირსეული კაცი იყო და სხვაგვარ მოპყრობას არც იმსახურებდა, მაგრამ ამას წინათ სიყვარულის თემაზე აკაკის დამბაასობდი. დიდად გამახარა ყმაწვილის სტუმრობამ გორჩი და იცი რა მითხრა გამჭრიახმა ხმაწერეთელმა, კარგმა ყმაწვილმა და ლაზათიანმა პოეტმა. ნუ მიწყენ დედოფალო და შენ, შენს თავს უფრო უერთგულე ვიდრე ბიძა ჩემ დავითსაო. არ გავბოტვი ვარ სიმართლე თქვა აკაკი, ეგეთ ჩემსავით უიღბლოა სიყვარულში. ეს წერილი ეკატერინე ჭავჭავაძემ გარდაცვალებამდე ერთი წლით ადრე დაწერა. ახლა კი 13 წლის გოგონა მოწყენილ და სევდიან დღეებს უდროოდ დაქვრივებულ დასთან ერთად წინანდალში ატარებდა და ყოველნაირად ცდილობდა მისთვის მწუხარება შეემსუბუქებინა. სწორედ მაშინ დაიწყო ეკატერინე ვეფხისტყაოსნის ზეპირად სწავლა. ვეფხისტყაოსანი მისი ცხოვრების მუდმივი თანამდები, უძვირფასესი მეგობარი გახდა. შემდეგ, სადაც უნდა მოხვედრილიყო, ცდილობდა ირგვლივ მყოფნი ვეფხისტყაოსნი დაინტერესებინა. როდესაც უკვე სამშობლოდან განდევნილმა პარიზში ავსტრიელი ბერტა ფონ ზუტნერი გაიცნო და ძალიან დაუმეგობრდა ვეფხისტყაოსნის შესახებ უამბო, ქართულად გრძნობით უკითხავდა და შემდეგ შეძლების დაგვარად უთარგმნიდა. ასე დააინტერესა და შეაყვარა რუსთველის პოემა. ეკატერინევე საქართველოში ჩამოსულ ზუტნერების წყვილს დააკავშირა იონა მეუნარგია ზუგდიდში და გორჩი სტუმრად მიიწვია ისინი და ყოველგვარი პირობა შეუქმნა იმისათვის, რომ ვეფხისტყაოსანი გერმანულ ენაზე თარგმნილიყო. მარი ბროსეს ფრანგულ ენაზე თავისუფალი თარგმანის შემდეგ ეს ვეფხისტყაოსნის პირველი ევროპული თარგმანი იყო. გერმანულენოვანმა ლიტერატურამ სწორედ ეკატერინე ჭავჭავაძის დიდი ძალისხმევით მოახერხა ვეფხისტყაოსნის თარგმანის ფრაგმენტების გაცნობა. როდესაც ილია ჭავჭავაძე თანამოაზრეებთან ერთად ვეფხისტყაოსნის ტექსტის დასადგენად დაიწყო მუშაობა, ერთ-ერთი მათგანი, ვისაც მან მიმართა, სწორედ ეკატერინე ჭავჭავაძე იყო. რადგან ილიამ იცოდა ეკატერინეს განსაკუთრებული დამოკიდებულება ვეფხისტყაოსნისადმი. პეტერბურგიდან ყვარელში გამოგზავნილთა წერილში ილიას წერს: ხელი დამრია პეტერბურგულმა სამთარმა, ძლიერავად გავხდი. აბა აქ პატრონი და მომლელი ვიმყავდა საწყალ სტუდენტსა, რომ არა ჩვენი ჭავჭავაძის ქალი. სამეგრელოს ქვრივი დედოფალი ეკატერინე დადიანი ამჟამად თავის შვილებთან ერთად ცარსკოეს სელოში იმყოფება. ჩემი ავადმყოფობის ამბავი შეუტყვია. თავისი მაზლი ბრწყინვალე თავადი კონსტანტინე დადიანი
დამღდელი თევდორე ხოშტარია გამომიგზავნა. თავისებური დედოფლური დაჟინებით მომთხოვა. მათ გავყოლოდი ეკატერინესთან. თვეზე მეტი გავატარე დადიანების ოჯახში ცარსკოეს სელოში. თავიდან სარეცელს მიჯაჭულმა. ეკატერინემ ექიმები დამახვია და საწოლიდან წამოდგომის უფლებას არ მაძლევდა. ცოტა რომ მომჯობინდი, იყოფნას აღარაფერი სჯობდა. ყოველ საღამოს. მე და ალექსანდრე ჭავჭავაძის ულამაზესი ქალი. ვისხედით და ვეფხის ტყავსანს ვკითხულობდით. დიდა ყვარებია მთავრის ქრევს. ჩვენი შოთა. სხვა ყვარად როგორ იქნებოდა, ჭავჭავაძიანთ ოჯახში გაზრდილ ქალისაგან. და მართლაც ეკატერინემ ვეფხის ტყავსანი მთლიანად ზეპირად იცოდა. როდესაც დადიანების რძალი გახდა, პირველი უდიდესი შთაბეჭდილება მასზე დადიანების უნიკალურმა ბიბლიოთეკამ მოახდინა. მამამთილმა, მთავარმა ლევან მეხუთე დადიანმა ამ ბიბლიოთეკის ყველაზე უნიკალური ნიმუში. უძველესი ხელნაწერი ვეფხის ტყავსანი აჩვენა, რომელიც ლევან მეორე დადიანის დაკვეთით იყო გადაწერილი და მამუკა თავაქარაშვილის მინიატიურები ამშვენებდა. ეკატერინე აღტაცებული და გაოგნებული იყო. როდესაც ხელნაწერი ხელში აიღო, მიხვდა, რომ ამოკითხვა გაუჭირდებოდა. მაგრამ წაკითხვა რაში სჭირდებოდა, როცა მთელი პოემა ზეპირად იცოდა. ახალ მამამთილთან ამის აღიარება შერწყო. ნებისმიერ გვერდზე გადაშლი და პირველ სიტყვას წაიკითხავდა და შემდეგ ზეპირად ამბობდა. პირველი ზამთარი ზუგდით რძალ მამამთილმა ბუხართან და ვეფხის ტყავსთან ერთად გაატარა. დავით დადიანი მათ იდილიას არ არღვევდა. მოგვიანებით, უკვე სამთავრო დაკარგულმა და საკმაოდ მძიმე დავადყოფმა ეკატერინემ, ზაფხულში ზუგდიჩის მასთან სტუმრად ჩასული ილია ჭავჭავაძეს აღუთქვა, რომ გარდაცვალების შემდეგ ამ ვეფხის ტყავსანსაც და დადიანების უზარმაზარ წიგნსაცავში დაცულ არაერთ ბრწყინვალეს ხელნაწერს ანდერძით საქართველოში წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას დაუტოვებდა. მაგრამ თხოვა, ჩემი სიცოცხლის ბოლომდე ეს საუნჯე მინდა ჩემთან იყოსო. მართლაც ეკატერინე ჭავჭავაძემ გარდაცვალების შემდეგ თავის უფროს ვაჟს, ნიკო დადიანს დაუბარა ლევან დადიანისეული ვეფხის ტყავსნის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებისადმი გადაცემა. ნიკო დადიანმა დედისის ანდერძი აასრულა. ის ასევე ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებისადმი ყველაზე დიდი შეწირულობის გამღები გახდა. ის არაჩვეულებრივი უნიკალური ბიბლიოთეკა, რომელსაც დადიანები და განსაკუთრებით ეკატერინეს მეუღლე დავით დადიანი როდონებით აგროვებდნენ, ილია ჭავჭავაძეს გადასცა. ეს ყველაფერი ამჟამად საქართველოს ხელნაწერთა ინსტიტუტის ფონდებშია დაცული, ხოლო მეორე საკმაოდ შთამბეჭდავი ნაწილი ზუგდიდის დადიანების სასახლეში. დავით დადიანთან ქორწინებამდე ეკატერინე ჭავჭავაძის ცხოვრებაში იყო ყმაწვილქალობის არაჩვეულებრივი წლები. ეკატერინეს თაყვანისმცემლები არ აკლდა, მაგრამ მასზე გაცილებით უფრო მეტი ხელისმთხოვნელი ელენე ლუარსაბის ასულ ორბელიანს ჰყავდა. ივანე მუხრანსკი ელენე ორბელიანს და ეკატერინე ჭავჭავაძის ერთდროულად ეაშიღებოდა. სწორედ ასე იქცეოდა დავით დადიანიც, მაგრამ ორივე მათგანს უფრო ელენე ორბელიანისაკენ მიუძევდა გული, ვიდრე ეკატერინესკენ. თუმცა ერთი პირობა მუხრანსკიმ ეკატერინე ჭავჭავაძის ხელის თხოვნაც ისურვა, მაგრამ ალექსანდრე ჭავჭავაძე ეკატერინეს ივანე მუხრანსკიზე გათხოვების კატეგორიული წინააღმდეგი იყო. დავით დადიანს კი ძალიან უნდოდა ელენე ორბელიანზე დაქორწინება და ამიტომაც როგორღაც ისე მოაწყო საქმე, რომ ივანე მუხრანსკი მის დაზე ნინო დადიანზე დააქორწინა და ელენე ორბელიანს ჩამოაშორა. სწორედ ამ დროს ეკატერინეს სამიჯნურო ასპარესზე ახალგაზრდა ნიკოლოზ ბარათაშვილი გამოჩნდა. მათი ურთიერთობა ძალიან მწირეხნიანი იყო. ბარათაშვილი ლექსებს წერდა და მისი ლექსები არავის მოსწონდა. თვით გრიგოლ ორბელიანსაც კი მის ღვიძლ ბიძას, ვისაც ნამდვილად უნდა ეგრძნო ბარათაშვილის პოეზიის მადლი, და უახლოეს მეგობრებს ლევან მელიქიშვილს და მაიკ ორბელიანს. ისინიც კი ვერიგებდნენ მის ლექსებს მიუხედავად იმისა, რომ
ძალიან უყვარდა ტატო. ერთადერთი, ვისაც კულტურბელად მოსწონდა ნიკოლოზ ბარათაშვილის პოეზია, ეკატერინე ჭავჭავაძე იყო. ეს შემდგომში დაამტკიცა კიდეც. მან ბარათაშვილის ლექსები არამარტო სიყვარულის სახსოვრად შეინახა, არამედ როგორც დიდი პოეტის უძვირფასესი საჩუქარი. საერთოდ ეკატერინე თვლიდა, რომ ტატოს ყველა ლექსი მას ეძღვნებოდა. და თუ პირდაპირი მიძღვნა არ იყო, მის ბედს მაინც წინასწარმეტყველებდა. სულიობოლი ჩემზე დარის დაწერილიო, არაერთხელ უთქვამს ილია ჭავჭავაძისა და კოხტა აფხაზისთვის. ტატო ჩემს მარტო სულობას გრძნობდაო. მერანზეც კი, სადაც ბარათაშვილს მიწერილი აქვს ვუძღვნი ილი კორბელიანს, რომელიც იმხანად შამილს ყავდა ტყვედაყვანილი, წლების შემდეგ ეკატერინე იგივე კოხტა აფხაზთან და ილია ჭავჭავაძესთან საუბარში ამტკიცებდა: ჩემი ბედი იწინასწარმეტყველა საცოდავმაო. თუმცა ის, რომ ეკატერინე დანამდვილებით იყო ბარათაშვილის პოეზიის მუზა, ყველასათვის ცნობილი იყო. საყურე და ეკატერინა ფორტეპიანოზეთ მომღერალი პოეტმა სატრფოს ჯერ კიდევ გათხოვებამდე მიუძღვნა. როიალთან მომღერალი ეკატერინეს ხიბლი კიდევ ერთი უბრწყინვალესი ლექსის შთაგონების წყარო გახდა. ალექსანდრე პუშკინის „ნუ იმღერი ლამაზო საქართველოს მშვენიერ სიმღერებს“ სწორედ ფორტეპიანოსთან მომღერალ ეკატერინეს ეძღვნება. საერთოდ მუსიკას ეკატერინეს ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი ეკავა. ის არაჩვეულებრივად უკრავდა ფორტეპიანოზე და მღეროდა. ეკატერინე ძალიან არტისტული იყო. მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი ინდივიდუალიზმითა და ხილვით დაჯილდოებული ადამიანი და ამიტომაც იყო ყველა აღტაცებული მისი ნამღერით. თორემ სინამდვილეში მას იმ დროის სტანდარტებისთვის სრულად შეუფერებელი, დაბალი ხმის ტემბრი ჰქონდა, რომელიც სიძლიერით სრულებითაც არ გამოირჩეოდა. მოგვიანებით ბერტა ფონ ზუტნერი თავის მოგონებებში დასწერს: დედოფალს დაბალი, შეიძლება ითქვას ოდნავ ბოხი ხმა ჰქონდა, მაგრამ ისეთი რბილი და ხავერდოვანი, რომ როდესაც გელაპარაკებოდა, თითქოს გეფერებოდა. საუბრისას ყოველთვის პირდაპირ თვალებში გიყურებდა და ვფიქრობ, სწორედ ამ ზერით და მოალერსა ხმით ხიბლავდა ყველას. აკაკი წერეთელი კი, რომელმაც პეტერბურგში სწავლისას გაიცნო უკვე ქვრივი ეკატერინე ჭავჭავაძე, დედას წერდა. გუშინ საღამოს ილიკომ წარმადგინა სამეგრელოს ქვრივ დედოფალთან. დიდი სიყვარულით მიმიღო მთავრინა ეკატერინამ. გეფიცები დედა, მთელი საღამო მონუსხული ვიყავ. მსგავსი ადამიანი არასდროს მინახავს, რომ გელაპარაკება თითქოს გეფერება, გეალერსება და გათბობს. თანაც შესანიშნავად მღერის. მუსიკისადმი სიყვარული ეკატერინემ მემკვიდრეობით მამისაგან მიიღო. ალექსანდრე ჭავჭავაძეს არაჩვეულებრივი ხმა ჰქონდა. ცნობილია, რომ საქართველოში პირველი როიალი სწორედ ალექსანდრე ჭავჭავაძემ ჰქონდა. ის არამარტო ფორტეპიანოზე, არამედ აღმოსავლურ საკრავებზე შესანიშნავად უკრავდა. ეს უძველესი თარი, რომელიც ამჟამად წინანდლის მუზეუმის ერთ-ერთი უნიკალური ექსპონატია, სწორედ ალექსანდრე ჭავჭავაძის კუთვნილებაა. ეკატერინეს ამღერებული ჰქონდა მამის ყველა ლექსი. კიდევ ჭავჭავაძეების ოჯახის საყვარელი საქმიანობა საოჯახო სპექტაკლების დადგმა იყო. ამ სპექტაკლებში მონაწილეობდნენ არამარტო ოჯახის წევრები, არამედ მათი მეგობრებიც. სპექტაკლების უცვლელი რეჟისორი ნინო იყო. ის მეორე ხარისხოვან როლებსაც ასრულებდა. დასის მთავარი არტისტი კი, რასაკვირველია, ეკატერინე გახლდათ. გრიგოლ ორბელიანი ერთ-ერთ წერილში ეკატერინეს დედას, სალომეს წერდა: ნეტავროდის მაღირსებს უფალი, თქვენი ოჯახის ხილვას, უწინდელის მხიარულის გულით და ბედნიერებით. ნეტარებით ვიგონებ იმ დღეს, როდესაც საოჯახო თეატრში ეკატერინა ქუთჩაკეცილი, დაღესტნელ ლექსავით, ლეკურს თამაშობდა და იმღეროდა. ეკატერინეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გატაცება ცეკვა იყო. ის დიდი გატაცებით ცეკვავდა ყველაფერს, ქართულსაც და ევროპულსაც. ცეკვავდა ბევრს. ზოგჯერ მარტოც. ბევრჯერ უნახავთ უკვე დედოფალი ეკატერინე ზუგდიდის სასახლის ბაღში მოსეირნე, თითქოს კი არ მიდიოდა, ცეკვავდა. ან სასახლის აივანზე მდდარი ფეხებს შეუმჩნელად ამოძრავებდა და მერე ხელსაც ააყოლებდა. თითქოს იმ მუსიკას მიხვდებოდა, რომელიც მის სულში ჟღერდა. ისევ ბერტა ფონ ზუტნერის ჩანაწერებიდან. პარიზში დედოფალს თავის სალონში სტუმრად ცნობილი კომპოზიტორი ლისტი ჰყავდა მოწვეული. ამ საღამოს ალექსანდრე დიუმას ესწრებოდა. ლისტი თავის არაჩვეულებრივ უნგრულ რაფსოდიებს ასრულებდა. დედოფალი მშვიდად, ყელმოღერებული,
ოდნავ თვალებმოჭუტული უსმენდა. როდესაც მუსიკა ნელ-ნელა აჩქარდა, დედოფალს გავხედე. თვალები ბავშვით უბრწყინავდა, უციმციმებდა. ზავარძელში რაღაცნაირად წმუკავდა, თითქოს ცეკვავდა. უცებ მოულოდნელად ადგა და დარბაზიდან ლამის გაიქცა. რატომღაც უკან გავყევი. ოთახში შეყოლა ვერ გავბედე, მაგრამ ოდნავ ღიად დატოვებული კარიდან შევიხედე და გავოცდი. დედოფალი უნგრულ რაფსოდიებზე, სრულიად მარტო, თავდავიწყებით ცეკვავდა. ამ დროს ის უკვე 50 წელს გადაცილებული იყო, თუმცა ალბათ ყველა ასაკში ასეთი უცნაური იქნებოდა. უცნაური რომ იყო ეკატერინემ თავადაც კარგად იცოდა. ერთ-ერთ წერილში ის გრიგოლ ორბელიანს წერდა. ძმაო გრიგო, მართალია ყოველთვის უცნაური ვიყავი და ამიტომაც ბევრსაც არ ვუყვარდი, მაგრამ ჩემი უცნაურობა მხოლოდ იმაში მდგომარეობდა, ვიყავი ყოველთვის გულწრფელი და ჩემი თავისთვის არასდროს მიღალატნია. პოეზიის გარდა ეკატერინე ჭავჭავაძის და ნიკოლოზ ბარათაშვილს სწორედ ცეკვა აკავშირებდათ. საოცარია, მაგრამ ბარათაშვილი, რომელიც ბავშვობაში მომხდარი უბედური შემთხვევის გამო კოჭლი იყო, თავდავიწყებით ცეკვავდა და დიდებულ მოცეკვავედაც ითვლებოდა. მაგრამ დავით დადიანის ბრწყინვალება და არისტოკრატული ხიბლი, რომელიც განსაკუთრებით საცნაური მაშინ ხდებოდა, როდესაც დადიანი ცეკვა ქართულს ასრულებდა, შეუთარებელი იყო. ეკატერინემ სწორედ ცეკვისას გადაწყვიტა დადიანს გახლოლოდა ცოლად. მათ ურთიერთობას განსაკუთრებით ხელს უწყობდა ნინო ჭავჭავაძე. მათ დავით დადიანი თავისი საყვარელი დის საუკეთესო მეუღლედ ესახებოდა. ნინოს მოსწონდა დავითის თავდაჭერილობა, სიმშვიდე. მანანა ორბელიანსის წერდა. დადიანი დიდად ღირსეული ვაჟკაცია. ის დიდებული მეუღლე იქნება ჩემი გიჟი კატინასათვის. ნინო ჭავჭავაძეს და დავით დადიანს სიცოცხლის ბოლომდე განსაკუთრებული პატივისცემა და საოცარი სულიერი მეგობრობა აკავშირებდათ. შემორჩენილია მათი მიმოწერა, რომლის მიხედვითაც შეიძლება თავასწყნეთ, რომ დავით დადიანი საერთო ენას გაცილებით უფრო იოლად პოულობდა სათნო და დარბაისელ ცოლისდასთან, ვიდრე პიცხ, ჯიუტ და ზოგჯერ თავისი მდგომარეობისა და სტატუსისათვის შეუფერებლად აქტიურ ეკატერინესთან. ეკატერინემ გათხოვების წინ ბარათაშვილთან დამშვიდობება გადაწყვიტა, მაგრამ როგორ ჩანს, ვერ გაბედა სიმართლე ეთქვა, მხოლოდ ტიროდა. ბარათაშვილი ვერაფერს მიხვდა. მოგვიანებით კი, როცა ეკატერინეს გათხოვება შეიძლება გაიხსენა ის შეხვედრა და უკვე დაკარგულ სატრფოს კიდევ ერთი დიდებული ლექსი სატრფო მახსოვ თვალნიშნენი მიუძღვნა. ეკატერინე და დავით დადიანმა ჯვარი ქაშვეთის ტაძარში დაიწერეს. მეორე დღეს კი მთელი თბილისი იმაზე ჭორაობდა, რომ ჯვრის წერისას ულამაზეს პატარძალს გული წაუვიდა. სამაგრელოში ჩასული ეკატერინე აღტაცებას ვერ მალავდა. ყველაფერი ძალიან მოსწონდა, მაგრამ გარემო ეცხოვებოდა. ირგვლივ ახლობელი არავინ ჰყავდა. დავით დადიანი ძალიან საქმიანი ადამიანი იყო. ის ცოლს უდიდეს პატივს სცემდა, მაგრამ რომანტიკისთვის ნაკლებად ეცალა. მუდამ სამთავროს საქმეებით იყო დაკავებული. მუშაობა გააჩაღა სამაგრელოში მრეწველობის განვითარებისათვის. განავითარა ხეტრის, აბრეშუმისა და თამბაქოს მრეწველობა. საქართველოს მეფის ნაცვლის კანცელარიასთან დაახლოებული დადიანი კარგად ხვდებოდა, რომ სამეგრელოს სამთავროს დიდი ხნის არსებობა აღარ ეწერა. ამიტომაც ყოველნაირად ცდილობდა ოჯახი მაინც ჰქონოდა უზრუნველყოფილი. ეკატერინე კი სულპირიქით ფიქრობდა, მისთვის წარმოუდგენელი იყო ცხოვრების წესის შეცვლა. არადა განგებამ სულ სხვა გვარად ინება. დავით დადიანი სამეგრელოს მთავრად გარდაიცვალა და სწორედ ეკატერინებს თავს გადავიდა სამთავროს დაკარგვით გამოწვეული ყოველგვარი გასაჭირი. თუმცა სამთავროს გაუქმებამდე ჯერ კიდევ საკმაოდ დრო იყო დარჩენილი. ეკატერინე დადიანების ოჯახმა დიდი სიყვარულით მიიღო, განსაკუთრებით კი მამამთილმა, მოხუცმა მთავარმა ლევან მეხუთე დადიანმა.
ეკატერინე რომ ზუგდიდში ჩაიყვანეს, დედამთილი უკვე ერთი წლის გარდაცვლილი ხავდა. ორივე მული გათხოვილი. ის ოჯახში ერთადერთი ქალი იყო. ლევან დადიანმა რძალი საკუთარი შვილივით მიიღო. ეფერებოდა, ანებივრებდა. ეკატერინეც რაღაცნაირად მიეკედლა. მამასავით შეიყვარა. სწორედ ლევან დადიანმა დაათვალიერებინა და საერთოდ გააცნო დადიანების უნიკალური ციკლსათავის ყველა ნიმუში. ლევანმა სპეციალურად ეკატერინეს საქორწინო საჩუქრად დაამზადებინა ის ცნობილი გვირგვინი და ჟამკაულები, რომელიც ფიროზებითაა შემკული. და მამამ თილვა თავისი გემოვნებით სპეციალურად ცისფერთო ალებარდს ლისათვის შეაქმნევინა. ამჟამად ეს ნივთები ხელოვნების მუზეუმის საკუთრებაა, ისევე როგორც ვლაქერნის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელსაც დადიანები განსაკუთრებით უფრთხილდებოდნენ, რადგან მასში უდიდესი სიწმინდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სარდღელი იყო ჩაბრძანებული. ეს ხატი ეკატერინესათვის უსაყვარლესი მფარველი და თაყვანისცემის უდიდესი საგანი გახდა. დადიანების ოჯახის მოძღვარი ღვთელი თევდორე ხოშტარია იხსენებს. პეტერბურგ ჩასულ დედოფალს თან ჰქონდა დიდებული ხატი ვლაქერნას ღვთისმშობლისა. დედოფალი ხატს დიდი სკდემითა და პატივით ეპყრობოდა. იმ ყოველდღიურად დაუჯდომელის კითხვა მევალებოდა, ხოლო ხუთშაბათ დღეს ხატთან საგანგებო პარაკლის ვიხდიდით, რომელსაც დედოფალი მთელი ოჯახით და პეტერბურგის მთელი ქართველობა ესწრებოდა. ეკატერინემ მამამთილის ლევან დადიანის სიცოცხლეშივე ხატი დადიანების საგანძურის უძვირფასესი თვლებით, ლალებით, ზურმუხტებითა და ობოლი მარგალიტებით შეამკო. შემდეგ კი მთავარს ჭყონდიდელისათვის ათხოვნინა კორცხელის, ხობისა და მარტვილის მონასტრებიდან გარკვეული განძი ხატისათვის შეეწირა. ასე აღმოჩნდა ვლაქერნის ხატზე დიდი გიორგი და ანტონ ჭყონდიდელების ბანაღეები და ცოტნე და შერგილ დადიანების მზის გამოსახულებიანი მედალიონები. შემდეგ კი ეკატერინემ თავადაც მოინდომა ხატისთვის ოქროს კარედი გაეკეთებინა. შეკვეთა პეტერბურგში მოღვაწე ცნობილ ოსტატებს მისცა. კარეტზე ეკატერინესა და მისი ქმარშვილის მფარველი წმინდანების გამოსახულებებია. უკვე დევნილობაში მყოფი ეკატერინე პეტერბურგიდან თავის ძმას დავით ჭავჭავაძეს წერს: შენი ჭირიმე დავით, კიდევ მოგმართავ თხოვნით, კოჯორში ჩემი სამზითვე მამული გამიყიდე და პული დაუყოვნებლივ გამომიგზავნე. პეტერბურგში ისააკის ტაძრის კურთხევაზე გრეციიდან მობრძანებული ერთი ხატი ვიხილე ბრილიანტის შარავანდითა. თავზე ისე ედგა ეს შარავანდი როგორც გვირგვინი. მასეთი გვირგვინი ჩვენი ვლაქერნასათვის მინდა შევუკვეთო. ოსტატებს ვანახებ, მინამან ხატს კვლავ ბერძენთა მიწაზე დააბრუნებენ. პეტერბურგში განდევნილ ეკატერინეს თითქმის მუდამ თან ახლდა უმცროსი მაზლი კონსტანტინე დადიანი, რომელთანაც მას ყოველთვის გამორჩეული ურთიერთობა ჰქონდა და რომელიც მუდამ მისი თანამდგომი იყო. ეკატერინეს მეორე მაზლიც ჰყავდა, გრიგოლ დადიანი, არმიის გენერალი და პოეტ კოლხიდელის ფსევდონიმით ცნობილი. ეკატერინეს ორი შვილი ზედიზედ დაეღუპა. ჯერ ხუთი თვის ლევანი, ყბაყურა ვერ გადაიტანა, შემდეგ ალექსანდრე დაბადებიდან რამდენიმე დღეში. ოჯახი განადგურების პირას იყო. დავით დადიანი კი კლავს სამთავროზე ზრუნავდა. ეკატერინე თავს მარტო სულად გრძნობდა. სწორედ მაშინ გადაწყვიტა თავისი სასახლის ფაღზე ეზრუნა. მამამისის წინანდლისეული მამულის პარკი მთელს კავკასიაში განთქმული იყო თავისი უნიკალური ჯიშის ხეებით. იგივეს გაკეთება ეკატერინემ ზუგდიდში გადაწყვიტა. მით უმეტეს რომ ტერიტორია გაცილებით დიდი ჰქონდა. სთხოვა და შეესრულა. ულამაზესი ბაღი შექმნა, ძალისხმევას არ იშურებდა. ყველა ხეს სათითაოდ ეფერებოდა და ელაპარაკებოდა. თითქოს ყველა მათგანში იმ დედობრივ სიყვარულს დებდა, რომელიც გარდაცვლილ შვილებს ვერ მიუძღვნა. მაგრამ სევდა და ტკივილები მაინც ვერ გადალახა. და უცებ მიხვდა, თბილისი ენატრებოდა, მისი მშობლიური, ძვირფასი, საყვარელი თბილისი. და სასწრაფოდ გამოემგზავრა. თბილისში დაბრუნება
ეკატერინეს გული სიხარულით და ბედნიერებით ავსო. აქ საყვარელ ადამიანებთან ერთად ის კიდევ ერთხელ შეხვდა ბარათაშვილს. ურთიერთობა თავიდან არ აეწყო. ტატო ეკატერინეს საშინლად ექცეოდა, ცინიკურად, ცივად. ზედაც არ უყურებდა, თითქოს ეკატერინე საერთოდ არც არსებობდა. ერთხელ, როდესაც ბარათაშვილმა თავისი რათყვედრი კაცსა ბანავანო პირუმტკიცობას წაიკითხა, ატირებული ეკატერინე ოთახიდან გაიქცა. თან იძახდა: არ გწყვენია ტატო, ნუთუ მე ვარ ის მოკისკასე კეკელაქალი, მე ვარ. ჩვენ არ ვიცით, როგორ მოახერხა ეკატერინემ ბარათაშვილის შემორიგება, მაგრამ მათი ურთიერთობა განახლდა. ყველგან ერთად დადიოდნენ: ოჯახებში, მეჯლისებზე. ბარათაშვილმა ძვირფას სატრფოს, ცისაფერს, ვპოვე ტაძარი და კიდევ ის არა ჩვეულებრივი ლექსი მიუძღვნა, რომლის ბოლო სტროფიც ყველაზე უკეთ გამოხატავს მათ ურთიერთობას: არ დაიჯერებ თუ ვით სატრფო ხარ. ეკატერინე ძალიან ბედნიერი იყო. ერთხელ ისიც კი გაიფიქრა, სამუდამოდ ბარათაშვილთან დავრჩებიო, მაგრამ ვერ მოახერხა. ვერ მოახერხა, რადგან ყველაფერი, რაც ზუგდიდთან აკავშირებდა, მას ძალიან უყვარდა. განსაკუთრებულად ძვირფასი იყო. გამგზავრებამდე ცოტა ხნით ადრე ნიკოლოზ ბარათაშვილმა ეკატერინე ჭავჭავაძისათვის თავისი ყველა ლექსი და პოემა „ბედი ქართლისა“ ერთდროულში ლამაზად გადაწერა და უკვე ყოფილ მიჯნურს, სამეგრელოს დედოფალს, მის ბრწყინვალება მთავრინა ეკატერინას მიართო. ეს უძვირფასესი ძღვენი, რომელიც ეკატერინეს მთელი შემდგომი ცხოვრების თანამდები გახდა, რეული, რომელსაც თავის სიხარულსა და ტკივილს უზიარებდა, უძვირფასესი საჩუქარი აღმოჩნდა არა მარტო ეკატერინე ჭავჭავაძისთვის, არამედ მთელი ქართული ლიტერატურისთვისაც. ყველასათვის ცნობილია, რომ სწორედ პეტერბურგში მყოფმა ეკატერინე ჭავჭავაძე გააცნო და გადასცა ილია ჭავჭავაძის ბარათაშვილის შემოქმედება და ნიკოლოზ ბარათაშვილი, რომელიც ქართული საზოგადოებისათვის მთლიანად დაკარგული იყო, სწორედ ამ უკანასკნელი სახსოვარი დღიურის მეშვეობით დაბრუნდა. ამ ურთიერთობაში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ეკატერინემ თავისი თანამედროვეებისაგან განსხვავებით ბარათაშვილში არა მარტო ძვირფასი ადამიანი, არამედ დიდი პოეტიც დაინახა. ამის დასტურია ის ფაქტიც, რომ ეკატერინე არა მარტო თავად კითხულობდა ბარათაშვილის ლექსებს და ზეპირად იცოდა ყველა მათგანიც, არამედ საკუთარ შვილებსაც ასწავლიდა და აკითხებდა, როგორც უმშვენიერეს ნიმუშებს ქართული პოეზიისა. საერთოდ ეკატერინე ჭავჭავაძეს განსაკუთრებული ნიჭი ჰქონდა სხვა ადამიანში ეპოვნა, დაინახა და ამოეცნო გენიალურობა. გარდა ნიკოლოზ ბარათაშვილისა, ის აკაკი წერეთლის შემოქმედების დიდი თაყვანის მცემელიც იყო. დადიანების ოჯახთან პეტერბურგში ძალიან მეგობრობდა აკაკის უფროსი ძმა ილიკო, რომლის ბრწყინვალე ცხენოსნობითაც მთელი პეტერბურგი და განსაკუთრებით კი მცირეწლოვანი მთავარი პატარა ნიკო დადიანი იყო აღტაცებული და შემდეგ კი აკაკი. ეკატერინე ხშირად წერდა წერილებს აკაკის, სთხოვდა ლექსები გამოეგზავნა. ძალიან ბევრი წერილი შემდეგი სიტყვებით მთავრდება: შენის ტალანტის და შენის საოცარი ლექსების ფეხრთა მტვერი, მთავრინა ეკატერინა. ერთ-ერთ წერილში ეკატერინე აკაკის დიმიტრი ყიფიანზეს წერს: ჩემო აკაკი, ღვიძლის მარგაკი კეთებს იმდენს იკეთებს, რამდენიც დიმიტრი ყიფიანმა მექვრივს და ჩემსობლებს გაუკეთა. დიდებული ხალხი ხავს ქართველობას და ჯერონად ვერაფასებენ, მაგრამ აგერ ნახავ, ღმერთი დაინახავს მის სიკეთესა და თავდადებას. მე იქნებ ვერ მოვესწრო ჩემო აკაკი, მაგრამ შენ კი ახალგაზრდა ხარ და შენი თვალითან ნახავ წმინდანის შარავანდეც და ადგამს ქართველიერი ჩვენს დიმიტრი ივანიჩსა. ეკატერინე ჭავჭავაძეს და დიმიტრი ყიფიანს განსაკუთრებული გამორჩეული ურთიერთობა ჰქონდათ. სამეგრელოს სამთავროს ტახტის დაკარგვის შემდეგ დიმიტრი ყიფიანი ეკატერინე ჭავჭავაძის შვილების მეურვედ და მამულების გამგებლად დაინიშნა. თუმცა ამ მოვლენებამდე გარკვეული დრო იყო დარჩენილი. მაშინ, როდესაც ბარათაშვილის ლექსებით ეკატერინე ჭავჭავაძე ზუგდიდში დაბრუნდა, ის ჯერ კიდევ სამეგრელოს დედოფალი იყო. ბარათაშვილი განჯაში გაემგზავრა და სულ მალე გარდაიცვალა.
ბარათაშვილის გარდაცვალებიდან 2 წლის შემდეგ ეკატერინეს ვაჟი გაუჩნდა, სახელად ნიკო დაარქვა. შემდეგ ქალიშვილი სალომე, ვაჟიშვილი ანდრია და ბოლოს თამარი. ოჯახი უკვე ბედნიერად ცხოვრობდა, მაგრამ სრულიად მოულოდნელად. 53 წლის სამეგრელოს მთავარი დავით დათიანი გარდაიცვალა. ეკატერინე მცირეწლოვან ობლებთან ერთად მარტო დარჩა. სამთავროს მთელი მართვა გამგებლობა მას უნდა გადაებარებინა. სულ მალე კი სამეგრელოს უზარმაზარი უბედურება დაატყდა თავს. მის საზღვრებში თურქეთის უზარმაზარი არმია ომარ ფაშას ხელმძღვანელობით შემოიჭრა. ამ პერიოდში ყირიმის ომი მიმდინარეობდა. ეკატერინეს რუსეთის არმიის დახმარების იმედი ჰქონდა, მაგრამ ამაოდ რუსებს ახლა საშუალება არ ჰქონდათ სამეგრელოზე ზრუნვისა. ომარ ფაშას წარმომადგენლებმა გადაწყვიტეს, რომ ქვრივად დარჩენილი ქალის გადაბირება მარტივი იყო და ამიტომაც მას დესპანები მიუგზავნეს. ყველაფერს პირდებოდნენ, ოღონდ სამეგრელოს გადაებარებინა. ეკატერინემ მოსმენაც არ ისურვა. დესპანები შუალაპარაკში მიატოვა და ყოველგვარი ცერემონიის გარეშე კარი გაიჯახუნა. ომარ ფაშა განრისხებული იყო. კაცი არ არის ამ ქვეყანაში, სალაპარაკოთ ამ დედაკაცთან ხალხი როგორ გავუშვიო. თუმცა სწორედ ეს ქალი იყო. ომარ ფაშას უზარმაზარი გაწვრთნილი არმია რუხის ციხესთან სასტიკად რომ დაამარცხა. მაშინ ეკატერინეს გვერდით მისი ორივე მფაზლი, გრიგოლ დადიანი და კონსტანტინე დადიანი იყვნენ. ნინო ჭავჭავაძეს გასაჭირის დროს რასაკვირველია ერთი წუთითაც არ დაუტოვებია და. ეკატერინემ თავისი სახლთუხუცესის დავით ჯიქოვანის რჩევით მებრძოლების მოგროვება უბრალო ხალხში, სოფლებში, გლეხებში დაიწყო და ამით სახალხო არმია შეადგინა. ისინი სამეგრელოში დატოვა, თვითონ კი ქუთაისში გადავიდა რუსეთის გენერალიტეტთან მოსალაპარაკებლად. ბოლოს და ბოლოს რუსებიც მოვიდნენ ეკატერინესთან სალაპარაკოდ. ეკატერინემ კი რუსებს საკითხი კატეგორიულად დაუყენა. ან წამოვიდოდნენ და ომარ ფაშას დამარცხებაში დაეხმარებოდნენ, ან თვითონ ჩაუდგებოდა ჯარს სათავეში. რუსები ეკატერინეს გამოყვნენ, თუმცა დედოფალი ჯარს მაინც თავად ჩაუდგა სათავეში. მამაკაცური სამოსი ჩაიცვა, თავზე ყაბალახი გაიკრა და დღე და ღამე მოხჭა უხრალად ჯარისკაცებთან ერთად იყო. ეკატერინემ რუხის ციხესთან ბრძოლაში სასტიკად დაამარცხა ომარ ფაშას არმია. ტყვედ უამრავი თურქით წამოიყვანეს. მაგრამ როდესაც ის თავისი მამულის ზუგდიდის სასახლის ბაღში შევიდა და იქ ყველაფერი გადამწვარი და მიწასთან გასწორებული დახვდა, ამდენ ნაშრომ და ნაბრძოლ დედოფალს ნერვებმა უმტყუნა და გულწასული ძირს დაეცა. სწორედ ამ დროს სასახლის ბაღში თურქი ტყვეები ჩამოატარეს. მსახურები დედოფალს მივარდნენ, თავზე ყაბალახი მოაძრეს და როდესაც თურქებმა დაინახეს, რომ მათი დამარცხებელი სარდალი, როგორც ომარ ფაშა იხსენიებდა, პატარა ავი ფაშა, არც მეტი არც ნაკლები, ქალი აღმოჩნდა, თავში ხელი წაიშინეს და ვაი-ვაის სახელით და ტირილით თვალდახუჭულნი გაეცალნენ იქაურობას. თურქების სამეგრელოდან განდევნის შემდეგ ეკატერინემ გადაწყვიტა ყველა გადამწვარი სასახლე აღედგინა. ამიტომაც ზუგდიდში, სალხინოსა და გორჯში ერთდროულად წამოიწყო მშენებლობა. ამისათვის არქიტექტორები რუსეთიდან და ევროპიდან მოიწვია. დადიანების ეს უბრწყინვალესი სასახლე, რომელიც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის შესანიშნავ ნიმუშს წარმოადგენს, მთლიანად ეკატერინე ჭავჭავაძის გემოვნებითაა შექმნილი. თუმცა ეს მშენებლობა დედოფლისთვის და საერთოდ სამეგრელოს სამთავროსთვის საფეთისწერო აღმოჩნდა. მშენებლობის დაწყებისთანავე ეკატერინე პეტერბურგში დაპატიჟეს ახალი იმპერატორის ალექსანდრე მეორის კორონაციაზე. ეკატერინე, მისი მაზლი კონსტანტინე დადიანი, შვილები და და ნინო ჭავჭავაძე პეტერბურგში გაემგზავრნენ. ეკატერინე ახალმა იმპერატორმა დიდი ზარზეიმით მიიღო. წმინდა ეკატერინესა და წმინდა გიორგის ორდენებით დააჯილდოვა. ეს ალბომი, რომელიც ახლა დადიანების მუზეუმის ერთ-ერთი ექსპონატია, სწორედ ამ კორონაციის პერიოდში გამოიცა პეტერბურგში. ის უიშვიათესი რარიტეტული გამოცემაა და სწორედ აქ არის წარმოდგენილი სამეგრელოს დედოფალ ეკატერინესა და მის შვილების შეხვედრა იმპერატორთან. პეტერბურგიდან ეკატერინე აღტაცებული დაბრუნდა, მაგრამ სახლში ძალიან ცუდი ამბები ელოდა.
სასახლეების მშენებლობა და რესტავრაცია ძალიან დიდ მატერიალურ და ფიზიკურ რესურსს მოითხოვდა. ახალო მგამოვლელი, დაღლილი და გაძარცვული მოსახლეობა ამისათვის მზად არ იყო. ყოველივე ამას ემატებოდა რუსი ჩინოვნიკების აგენტურული მუშაობა, რომლებიც გლეხებს დედოფლის წინააღმდეგ აქესებდნენ. საქმე კი ის გახდათ, რომ მათი სურვილი იყო სამეგრელოში აჯანყება დაწყებულიყო და ეკატერინე ამ მეთოდით ტახტისათვის ჩამოეშორებინათ. ასეც მოხდა. აჯანყებას სათავეში გლეხი უტუ მიქავა ჩაუდგა, ერთ-ერთი უმამაცესი მებრძოლი, რომელიც ეკატერინეს გვერდით რუხის ბრძოლაში იყო. რუსები კი ამავდროულად მოლაპარაკებებს ეკატერინესთანაც აწარმოებდნენ და უტუ მიქავასთანაც. და როდესაც ერთ დღეს მასთან მოსული გენერალ კოლუბიაკინის გვერდით ეკატერინე უტუ მიქავა დაინახა, მიხვდა, რომ რუსები ორმაგ თამაშს ეწეოდნენ, მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერი ძალიან გვიანი იყო. ცოტა მოგვიანებით, როდესაც ეკატერინემ კატორღაში უტუ მიქავას სიკვდილის ამბავი გაიგო, თავის მაზლს გრიგოლ დადიანს წერდა. იმ საცოდავმა მიქავამ მეც დამღუპა და საკუთარი თავიც დაიღუპაო. რუსები სამეგრელო სამთავროს გაუქმებას ძალიან ჩქარობდნენ, მაგრამ მოხდა ერთი რამ, რამაც სამთავროს გაუქმება ოდნავ შეაკავა. სვანეთის მთავარმა გენერალი გაგარინი ხანჯლით განგმირა. ამიტომაც რუსი შინოვნიკები შეკრთნენ და სამეგრელოში იგივეს გაკეთება ვერ გაბედეს. სამაგიეროდ სხვაგვარი ბანდი მოიფიქრეს, თითქოს ეკატერინეს შვილების კეთილდღეობისათვის, რათა მათ უკეთესი განათლება მიიღოთ. ეკატერინე და მისი შვილები პეტერბურგში გაიწვიეს. ეკატერინეს პეტერბურგში წასვლა არ უნდოდა. ის ყოველნაირად ცდილობდა თავიდან აერიდებინა ეს ვიზიტი, მაგრამ მიხვდა, რომ სხვა გზა არ ჰქონდა. მთელი მისი მამულები და სამთავროს ყოველგვარი ფინანსური და მატერიალური რესურსი სამართავად მეურვეებს, ეგრეთ წოდებულ აპეკუნებს გადაეცათ. ეკატერინე კი პეტერბურგში გაემგზავრა. რუსი ჯინოვნიკები, რა თქმა უნდა, სამართავად გადაცემული მამულებიდან უმცირეს თანხას უგზავნიდნენ ეკატერინეს. დედოფალი სხვადასხვა წერილს წერდა, ხანს სჯიოდა, ხანსად, ხან ვის მიმართავდა, ხან ვის, მაგრამ ამით საქმეს არაფერი ეშველა. მაგრამ ბოლოს და ბოლოს იმას მაინც მიაღწია, რომ ერთ ჩვენიერ დღეს მისი მამულების განგებლად ქართველი ადამიანი, დიდი დიმიტრი ყიფიანი დანიშნეს. სწორედ ამ პერიოდიდან იწყება მეგობრობა ეკატერინესა და დიმიტრი ყიფიან შორის. თუმცა ამ უკანასკნელს დავით დადიანთან შესანიშნავი ურთიერთობა ჰქონდა. ეკატერინე კვირაში რამდენიმე წერილს წერდა დიმიტრი ყიფიანს. შენი ჭირიმე დიმიტრი ივანიჩ, ყველა წერილი ასე იწყება: გაუფრთხილდი ჩემს ოფლებს, მათლუკმაპურს ნუში აჭმევ ცხვრის ტყავში გამოწყობილ მგლებს, რუსებს. ერთ ჩვენიერ დღეს კი დიმიტრი ყიფიანმა ეკატერინეს წერილთან ერთად რაღაც გრაგნილი მიიღო. გრაგნილი გაშალა და გაშრა. ტილოდან მის თვალწინ ცოცხალი სამეგრელოს დედოფალი ეკატერინე ჭავჭავაძე დადიანის დაუყურებდა. ეს არაჩვეულებრივი ტილო, რომელიც გერმანელ მხატვარს ჰანს ქსავიერ ვინტერჰარტერს ეკუთვნის და რომელიც ზუგდიდის დადიანების სასახლის უბრწყინვალესი ექსპონატი გახლავთ, დედოფალმა დიმიტრი ყიფიანს გამოუგზავნა და თან წერილიც მოაყოლა: დიმიტრი ივანიჩ, ჩემი საქმეები ისე მიდის, ვგრძნობ, ჩემ ზუგდიდში არასდროს დამაბრუნებენ. ამ სურათში ჩემი სულია, მინდა ჩემი სახლის ყველაზე დიდ ოთახში ეკიდოს. წერით კი ასე იწერებოდა: ეკატერინე, ჩემი საქმე ისე მიდის, ზუგდიდში არასოდეს დამაბრუნებენო, მაგრამ იმეც მაინც არ კარგავდა. სულ ეგონა მისი ნიკო სრულწლოვანი გახდებოდა თუ არა სამეგრელოს ტახტ დაუბრუნებდნენ. ყოველ შემთხვევაში იმპერატორი ასე პირდებოდა. მანამდე კი ის ფაქტიურად საპატიო თუსაღი იყო. არათა ეკატერინეს შვილები პეტერბურგის ჰავას ვერ იტანდნენ, ბავშვები ავადმყოფობდნენ. განსაკუთრებულად ცუდად ეს ყველაფერი მის პატარა ქალიშვილზე, თამარზე აისახა. თამარი ავად გახდა. ეკატერინე წასვლის უფლებას ითხოვდა, იმპერატორი ნებას არ თავდა. პატარა თამარი გარდაიცვალა. დედოფლის მწუხარება უსაზღვრო იყო. იმპერატორის წარმომადგენლებმა ეკატერინე დადიანს, თამარ დადიანის პეტერბურგში დაკრძალვა შესთავაზეს. ქლოვიარე დედა კინაღამ გაგიჟდა. ეკატერინე საშინელი წინააღმდეგი იყო. ჩემი შვილი აუცილებლად სამეგრელოში მამამისთან უნდა გავუშვაო. დადიანების საგვარეულო საძვალე მარტვილის ტაძარია. ჩემი შვილი სამეფო სისხლისაა და უცხო მიწაზე ვერ დაიკრძალება. ეკატერინეს აზრადაც არ მოსწონდა, რომ მას არ მისცემდნენ უფლებას საკუთარი შვილის ნეშტს გაჰყოლოდა.
იმპერატორი პატარა თამარის გადასვენებას დათანხმდა, მაგრამ ეკატერინესა და მის შვილებს პეტერბურგის დატოვების უფლება არ ჰქონდათ. ამიტომ პატარა თამარ დადიანი ბიძამ კონსტანტინე დადიანმა და ღვთელმა თევდორე ხოშტარიამ მარტულში გადმოასვენეს. ეკატერინე კი შვილებთან ერთად კვლავ პეტერბურგში დარჩა. მაგრამ ექიმები უბნებოდნენ, რომ თუ ის სადმე ცხელ ქვეყანაში სამხრეთისკენ არ გაემგზავრებოდა, თამარის ბედს მისი ანდრია და სალომეც გაიზიარებდნენ. იმპერატორმა ბოლოს და ბოლოს ეკატერინეს ევროპაში გამგზავრების უფლება მისცა. ასე დაიწყო დედოფლის გრძელი მოგზაურობა იტალიაში, გერმანიაში, საფრანგეთში. მისი ცხოვრება თითქოს მეჯლისებით, მშვენიერი საღამოებით იყო სავსე, მაგრამ წერილები, რომელსაც ის ევროპიდან აგზავნიდა, სევდით არის გაჯერებული. გრიგოლ ორბელიანსის წერს: ძვირფასო ძმაო გრიგო, თითქოს მშვენიერი ქალაქია პარიზი. აქ ყველაფერი ხიბლავს, ყველაფერს ახტაცებაში მოჰყავხარ, მაგრამ არ მშორდება გრძნობა იმისა, რომ არავინ არ ვარ. გახსოვს გრიგოლ, როცა თბილისში ქუჩაში გამოვიდოდი, რამდენ ნაცნობს ვხედავდი, რამდენი უცნობი თვალს მახოვლებდა. აქ კი გინდა ყოფილხარ და გინდა არა. აქ მთავრინა ეკატერინა, ეკატერინა ჭავჭავაძე კი არა, არავინ არ ვარ. ისე გავივლი და გამოვივლი, თითქოს არც ვარსებობდე. ძმაო გრიგო, მშვენიერია პარიზიც, რომიც, ვენეციაც, მაგრამ ჩემი ზუგდიდის, ჩემი თბილისის და ჩემი წინადლის დარი არაფერია. ადამიანი მაშინ ხარ ბედნიერი, მდიდარიცა და გალაღებულიც, როცა ფეხი მშობლიურ მიწაზე დგას და ზემოდან მშობლიური ზეცა დაკურებს. და აი, როგორც იქნად დადგა დრო, როდესაც ეკატერინეს უფლება მიეცა მშობლიურ მიწაზე დაბრუნებულიყო. მისი ვაჟი მთავარი ნიკო დადიანი სრულწლოვანი გახდა, თუმცა სრულწლოვანებამდე ერთი დღით ადრე იმპერატორმა ნიკო დადიანს თავისი ნებით სამთავროს ტახტის დათმობის დოკუმენტზე მოაწერინა ხელი. ეკატერინე სამეგრელოში კი დაბრუნდა, მაგრამ ის დედოფალი აღარ იყო. მისი ამ პერიოდის წერილები სევდით და ტკივილით არის სავსე. განსაკუთრებული მეგობრობა გააბა თავის მაზლთან, უკვე ხანში შეზლულ გრიგოლ დადიანთან, რომლის ცოლი ტერეზიაც უკვე გარდაცვლილი იყო და მათი ურთიერთობის ამრევი აღარავინ დარჩენილიყო. ჩემო ძმაო გრიგოლ, ჩემო ზალო ეკატერინა, ჩემო ლამაზო, ჩემო მამაცო მეომარო, ამ სიტყვებით ესაუბრებიან ერთმანეთს ძალი და მაზლი. ეკატერინეს უფროსმა ვაჟმა ნიკოლოზმა თავისი სამხედრო კარიერის პეტერბურგში გაგრძელებად გადაწყვიტა. იქვე დაქორწინდა. პეტერბურგშივე იყო უმცროსი ვაჟიც ანდრია, ქალიშვილი სალომე კი, რომელიც ეკატერინემ პარიზშივე აშილ მეორადზე დააქორწინა, უმეტესწილად ევროპაში იყო, თუმცა ძალიან ხშირად სამეგრელოში ჩამოდიოდა. ეკატერინე თითქმის სულ მარტო იყო, მუდმივად წერდა წერილებს თავის ვაჟ ნიკოს, სულ თხოვდა ეხვეწებოდა სამეგრელოში ჩამოსულიყო, მაგრამ შვილები უმეტესწილად დედასთან როგორც სტუმრები ისე ჩამოდიოდნენ. გორდის და ზუგდიდის სასახლეებში კი ეკატერინეს მართლა ძალიან ბევრი ადამიანი სტუმრობდა, ევროპიდან თუ თბილისიდან. სიკვდილამდე რამდენი ხნით ადრე თავისთან იონა მეუნარგია დაიბარა. ერთი რვეული ამოიღო და იქედან რამდენიმე ლექსი მეუნარგიას გადასცა. ეს ლექსები ილიასათვის მინდაო. ეს ეკატერინეს პირად არქივში დარჩენილი რამდენიმე ლექსი იყო ნიკოლოზ ბარათაშვილისა. დედოფალმა გარდაცვალებამდე გადაწყვიტა ეს ლექსებიც გამოეჩინა და გამოემზეურებინა, რათა ქართულ საზოგადოებას ისინი არ დაკარგოდა. ამასთან დაკავშირებით გაზეთი დროებას წერს: სამეგრელოს მთავრინა ეკატერინა დადიანმა ჩვენს რედაქციას გადმოსცა ლექსები ნიკოლოზ ბარათაშვილისა. ღამე ყაბახზე ძია გრიგოლს და ეკატერინა ფორტეპიანოზე მომღერალი. ის რომ ეს ლექსები ნამდვილად ბარათაშვილისა, ამას ადასტურებს მთავრინა ეკატერინა. ეკატერინე ჭავჭავაძე სიცოცხლის ბოლო წლებს ზუგდიდსა და გორჯში ატარებდა. დევნილობინა საქართველოში დაბრუნებული ეკატერინეს ჯანმრთელობა უკვე საკმაოდ შერყეული იყო. გული აწუხებდა. ექიმები ისევ საზღვარგარეთ დაბრუნებას ურჩევდნენ, მაგრამ კატეგორიული წინააღმდეგი იყო: მე საქართველოდან არცად წამსვლელი აღარ ვარო. გორდის სასახლეში 76 წლის ასაკში გარდაიცვალა ულამაზესი ეკატერინე ჭავჭავაძე. გარდაცვალებამდე ერთი დღით ადრე მან თავის შვილს სალომეს წერილი მისწერა, რომელიც შემდეგი სიტყვებით მთავრდება:
სიცოცხლე ღირს იმად რომ იცხოვრო. ეს მოკლე ფრაზა ეკატერინე ჭავჭავაძის მთელი ცხოვრების კრედოდ შეიძლება ჩავთვალოთ. ეკატერინე ჭავჭავაძე უკანასკნელი გვირგვინოსანი დედოფალი საქართველოში თავის ქმარშვილთან ერთად მარტვილის ტაძარში დადიანების საგვარეულო საძვალეში დაკრძალეს. მისი სახელი კი თაობებს დარჩათ როგორც ქართული პოეზიის მუზა. მეცხრამეტე საუკუნის ულამაზესი ქალი, წინანდლის ვარდი და მაინც რამ განაპირობა ის ფაქტი, რომ სწორედ ეკატერინე ჭავჭავაძე თავისი თაობის ულამაზეს ქალბატონთა შორის განსაკუთრებული დიდებით გაბრწყინდა. ფიქრობთ, მისი სილამაზის და პიროვნული თვისებების გარდა ეკატერინეს თანამედროვე ქალბატონებისაგან პირველ ყოვლისა მისი საზოგადოებრივი მოღვაწეობა გამოარჩევდა, რომლის მცირე ჩამონათვალიც ასე ჟღერს დადიანთა უნიკალური ბიბლიოთეკის დიდი ნაწილის საქართველოს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოებისათვის ანდერძით გადმოცემა, ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსების პატრონობა და ფართო საზოგადოებისათვის მისი გაცნობა, ვეფხისტყაოსნის ევროპულ ლიტერატურაში პოპულარიზაცია, მისი თარგმანისათვის ხელშეწყობა, ვეფხისტყაოსნის ტექსტის დამდგენ კომისიასთან ურთიერთობა, ვლაქერნის ღვთისმშობლის ხატის კტიტორობა, დადიანების უნიკალური სასახლის აგება, რომელიც მთელ საქართველოში პრაქტიკულად ერთადერთი ევროპული შატოა, დადიანების უზარმაზარი წიგნსაცავის შექმნა, გულისხმობთ იმ ლიტერატურულ ფონდს, რომელიც ეკატერინემ და მისმა შვილებმა ევროპიდან დაბრუნების შემდეგ ზუგდიდში ჩამოიტანეს და რომელიც არამარტო ლიტერატურულ ნაწარმოებებს, არამედ უნიკალურ სანეტო ბიბლიოთეკასაც მოიცავს. ეს მხოლოდ მცირედი ჩამონათვალია იმ საზოგადოებრივი საქმეებისა, რაც სამეგრელოს ულამაზეს დედოფალს, ალექსანდრე ჭავჭავაძის ასულს, ქართული პოეზიის მუზას, ეკატერინე ჭავჭავაძეს აქვს გაკეთებული.